ჩემთვის ყველაზე საყვარელი კითხვა არის ბიბლიური კითხვა ადამ სად ხარ? ეს არ არის გეოგრაფიულად ხის უკან რო იყო, ეგ კითხვა სად ხარ მენტალურად, აი და ეს სად ხარ იმდენად მეხება მე, რომ ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს გაარკვიოს. მარტო აღარ ხარ და ჩვენ უკვე ერთად ვართ, აი შევხვდით ერთმანეთს, ჩემი საშუალებით შენ შენი თავი დაინახე, ეს შეგრძნება ხდება უკვე ახალი გამოცდილება და აღარ მეშინია შევხვდი ადამიანებს ჩემით. აღარ დაველოდები ყველას, რომ მომაგნონ, მე უკვე შევხვდი ჩემ თავს და უფრო მარტივია, რომ შევხვდე დედას, მამას, მეგობარს. სამშაბათს 20 საათზე ფსიქოლოგი მზია დალაქიშვილი სტუმრად გადაცემაში ზღვარი მარინა კაჭარავასთან ერთად. ერთ-ერთი მოთხოვნილება ხო არის იდეალიზაციის, რომ მამა-ჩემი ყველაზე ღონიერია და დედა-ჩემი ყველაზე ლამაზია და ყველაზე საყვარელია. რა თქმა უნდა, ეს თანდათან ტრანსფორმირდება და მერე აღმოაჩენ, რომ მამაც და დედაც არიან ჩვეულებრივი ადამიანები, უბრალოდ ისინი შენ მათ უყვარხარ ყველაზე მეტად ამ ქვეყანაზე და შენც ისინი ყველაზე მეტად გიყვართ.